მოგესალმებით დიჯიტალისტებო, მე ბექა ვარ. მართალია გასული კვირა საპატიო მიზეზების გამო ჩაგვივარდა, თუმცა ახლა უკვე კლაუ რეჟიმში ვარ და შესაბამისად კვირა დღეს სიახლეებით გიბრუნდები. გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც Apple-ის ყოველწლიური დეველოპერთა კონფერენცია WWDC 2019 აღმოჩნდა. ტრადიციულად კუპერტინოში გამართული ერთკვირიანი კონფერენცია Apple-მა 2-საათიანი keynote-ით გახსნა. რეალურად ეს ბოლო წლებში გამართული ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პრეზენტაცია იყო, გამომდინარე უამრავი ახალი პროდუქტის ანონსიდან, იქნება ეს software-ი თუ hardware-ის მხარე. იმდენადაც კი რომ დღეს მთელ გადაცემას სწორედ WWDC 2019-ს დაუთმობთ. საბედნიეროდ iTunes-მა ერთხელ და სამუდამოდ დაგტოვა და მის ადგილს ეკოსისტემაში განახლებული Apple TV, Apple Music და Apple Podcast-ი დაიჭერს. ამ უკანასკნელებიდან ყველაზე მეტად განახლება Apple TV-ს დაეთყო თავისი ახალი უფრო მეგობრული ინტერფეისითა და დამატებითი ფუნქციონალით. WatchOS 6-ის დახმარებით Apple Watch-ი კიდე უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი გახდა. ახალი სახეებით, აპლიკაციებითა და ფუნქციონალით. ამასთან ერთად Apple Watch-ი ახლა უკვე ცალკე მდგომი გაჯეტია და იმდენად აღარ არის დამოკიდებული თქვენს iPhone-ზე, როგორც წარსულში იყო. iPad-ს, როგორც იქნა საკუთარი ოპერაციული სისტემა, iPad OS-ი ეღირსა, რომელიც iOS გამოეყო. ახალი ოპერაციული სისტემისა და ფუნქციონალის დახმარებით, როგორიცაა ვიჯეტები, desktop class-ის browsing-ი და ფაილების ორგანიზების სისტემა, iPad-ი კიდევ უფრო ამცირებს სხვაობას ტაბლეტებსა და ლეპტოპებს შორის. სიმართლე რომ ითქვას, ოპერაციული სისტემა იდეალურისგან საკმაოდ შორს არის, თუმცა ეს ნამდვილად სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯია. ამასთან დღეიდან iPad-ის გამოყენება, როგორც დამხმარე ეკრანის სახითაც შეგიძლიათ, იქნება ეს Mac-თან თუ MacBook-თან ერთად. iPhone-ისა და iOS-ის მოხმარებლებს სხვა გაუმჯობესებებთან ერთად, როგორც იქნა Dark Mode-ი გვეღირსა, რეალურად არც კი მეგონა ეს ბედნიერი დღე თუ ოდესმე დაგვიდგებოდა. კომპანიის განცხადებით, ახალი iOS 13 წინამორბედთან შედარებით გაცილების სწრაფი და უსაფრთხოც იქნება. ზომაში შემცირდება როგორც თვითონ ოპერაციული სისტემა, ასევე უშუალოდ კონკრეტული აპლიკაციები, რაც შესაბამისად მათი ჩამოტვირთვის პროცესს გაცილებით სწრაფს გახდის. სრული რედიზაინით მივიღეთ ფოტოს, მუსიკისა და მეილის აპლიკაცია, ასევე მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულია რუკა ჩანაწერები და შეხსენებების აპლიკაციებიც. Apple-მა ჩემნაირი ეჭვიანი ხალხისთვის ახალი ფუნქცია Sign in with Apple დაამატა, რომელიც საშუალებას მოგცემთ აპლიკაციებში რეგისტრაცია გაიაროთ Facebook-ისა და Google-ის პროფილების გვერდის ავლით. შესაბამისად შეგეძლება ჩვიდათ იყოთ და აღარ იდარდოთ თქვენი ინფორმაციის დაცულობაზე და უსაფრთხოებაზე. HomePod-ს და iPod-ს სხვა გაუმჯობესებებთან ერთად ეხლა უკვე თქვენი ხმისამოცნობაც შეუძლია, რაც მათ საშუალებას მიცემს ოჯახის თითოეულ წევრს პერსონალიზებული და მათზე მორგებული ინფორმაცია მიეწოდოს. ბოლოს hardware-ზეც რო გადავიდეთ, Mac Pro-ს მოყვარულებს როგორც იქნა ჭეშმარიტად მოდულარული და მართლაც რომ პროფესიონალებზე გათვლილი кейსი ეღირსათ. ახალი Mac Pro გაძეძგლია Intel-ისა და AMD-ის top of the line ბარათებით, რაც მას საშუალებას აძლევს რამოდენიმე 8K რეზოლუციის ვიდეო ერთდროულად ისე დაარენდეროს, რომ ეს უბრალო გასაირნება მოგეჩვენებათ. ძლიერ кейს შესაბამისი მონიტორიც უნდაო და Apple-მა არც ამხრივ დატოვა თავისი მომხმარებელი გულნატკენი. კომპანიის განცხადებით, ახალი Pro Display XDR-ი თავისი ფუნქციონალითა და მონაცემებით კონკურენციას გაუწევს გაცილებით ძვირად ღირებულ სტუდიურ პროფესიონალურ მონიტორებს. რეალურად მონაცემებს ქაღალდზე რო გადავხედოთ, ეს განცხადება არც ისეთი გადაჭარბებული მოგეჩვენებათ. 32-ინჩიანი IPS LCD მონიტორი, 6K რეზოლუციით, Extreme Dynamic Range-ი, P3 ფერთა გამა, მილიონიერთან ფერების კონტრასტის შეფარდება, 1000 ნიტი მუდმივი სიკაშკაშე, პიკით 1600 ნიტამდე, Thunderbolt 3 პორტები და რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვაიწყდეს $1000-იანი სადგამი, რომელიც ახალი მონიტორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტია. რეალურად WWDC 2019 იმდენად მრავალფეროვანი და ინფორმაციული აღმოჩნდა, რომ რა თქმა უნდა, მთელი ინფორმაციის ერთ ვიდეოში ჩატევა ცოტა რთული საქმეა, ამიტომ მომავალში აუცილებლად თითოეულ პროდუქტს უფრო დაწვრილებით შევეხებით და უფრო დეტალურადაც გაგაცნობთ. მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. მოიწონეთ იგი თუ რა თქმა უნდა მოგეწონათ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გამოწერის ღილაკი სადღაც აქ უნდა იყოს. გაწევრიანდეთ ჩვენს Facebook ჯგუფში, ეწვიეთ ჩვენს Facebook გვერდსა და რა თქმა უნდა დიჯიტალისტის ვებ. ლინკები ქვემოთ აღწერაში იქნება.